მოგესალმებით. მოგესალმებით. სულ რამდენიმე დღეში იწყება ეროვნული გამოცდები. ეს პერიოდია, ისთვისაც მთელი წლის განმავლობაში, მთელი 12 წლის განმავლობაში დემზადებოდით. ძალიან მნიშვნელოვანია ეს გამოცდები მომავლისთვის, როგორც თქვენთვის, ასევე მთელი ქვეყნისთვის. ამიტომ გისურვებ წარმატებას, გისურვებ, რომ თქვენი შრომა დაფასებული იყოს და ქონოდეთ შესანიშნავი შედეგები, ქონოდეთ წარმატებული შედეგები, რადგან თქვენი წარმატება ჩვენი ქვეყნის, სრულიად ქვეყნის წარმატება, იმედი ამას კარგად იაზრებთ. ეს ჩემი სათქმელი პირდაპირ თუ ირიბად ეხება ჩვენს დღევანდელ სასაუბრო თემასაც. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ერთ-ერთ ალბათ უსაინტერესო ეს და უმნიშვნელოვანეს მწერალზე, სულად ახალგაზრდა ადამიანზე, გურამ რჩეულიშვილზე. სიმართლე გითხრათ, ჩემი თაობის ადამიანისთვის მასზე საუბარი ადვილი არ არის. და გეტყვით რატომ? იმიტომ რომ თქვენ ასაკშიც და ცოტა თქვენზე პატარაც რომ ვიყავი, გურამ რჩეულიშვილის სახელი, ისე როგორც დღეს, ალბათ სრულიად მითოლოგიზირებული იყო ჩემთვის. ეს იყო ადამიანი, რომელსაც მთელი თაობა ვეტოლებოდით და რა თქმა უნდა, ეს მაინც წარმატებით არ გამოგდიოდა. ვფიქრობ, მარტო ჩემი თაობის პრობლემა არ იყო ეს, პრობლემას ბჭყალებში ვიტყვი, იმიტომ რომ ბაძვა თავისუფალი, კეთილშობილი, ჰუმანური ადამიანის სადმი, თვად ცუდი არ არის. თუმას მითუმეტეს საქმეებში ბაძა. როდესაც ვფიქრობდი, რით დამეწყო რჩეულიშვილზე საუბარი და საერთოდ რაზე მესაუბრა, ვიდრე ალავერდობამდე მივალთ უშუალოდ, ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია გავაცნობიეროთ ზოგადად ამ შემოქმედის კონცეფცია. კონცეფცია რომ გავაცნობიეროთ, უნდა ვიცოდეთ, რა თქმა უნდა, მისი, ასე ვთქვათ, არა მარტო ბიოგრაფიული დეტალები, ან თუნდაც მისი გეოგრაფიული, ვთქვათ, არეალი, არამედ უნდა ვიცოდეთ კარგად, აუცილებლად, მწერლის სულიერი მიმოხრა. და აქ მივხვდი, როდესაც ასეთი სერიოზული განსასჯელი მომეცა, რომ რა პრინციპით ამეკო ჩემი დღევანდელი საუბარი, მივხვდი, რომ აი გალაქტიონის შემთხვევაში გავხსენეთ, რომ გალაქტიონი თარიღებს ხანდახან ლექსებს უბრალდა ხოლმე. მოდით დღეს ვისაუბრებთ იმაზე, ამას გალაქტიონი რატომ აკეთებდა, მაგრამ ფაქტია, რომ გურამ რჩეულიშვილთან დაკავშირებითაც თარიღებს, წლებს შემძლია გითხრათ, რომ აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. არიან ავტორები, არიან ადამიანები, რომლებისთვისაც კონკრეტული თუნდაც დაბადების და გარდაცვალების თარიღიც კი თავისთავად არაფერია. და ჩვენ დღეს ვსაუბრობთ სწორედ ასეთ ადამიანზე, რომლისთვისაც თარიღი მხოლოდ და მხოლოდ პირობითობაა. მინდა დღეს ზვიად გამსახურდიას ერთი წერილიდან, რომელიც გურამ რჩეულიშვილის ხსოვნას ეძღვნება, წავიკითხო კონკრეტული პატარა პასაჟი. საქმე ის არის, რომ ასე, როდესაც ეს წერილი წავიკითხე, ასე მეგონა, რომ ჩემი სათქმელიც ამ ადამიანმა თქვა ამ წერილით. მერე როდესაც ეს წერილი გაუზიარე და წავიკითხეთ, სამეგობრომ აღმოჩნდა, რომ ის განცდა, რაც მე დამეუფლა ამ წერილის წაკითხვის შედეგად, იდენტური განცდა გვქონია მე და ამ ჩემი სამეგობროს წარმომადგენლებს. ამიტომ მინდა, რომ აი ამ წერილის ამონარიდით დავიწყოთ გურამ რჩეულიშვილზე საუბარი. თვითონ გამსახურდი ამ ნაწილში
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ საუბრობთ ზვიად გამსახურ წერილზე, რომელიც გურამ რჩეულიშვილის ხსოვნას ეძღვნება. უშუალოდ ავტორი იხსენებს იმ გარდაცვალების დღეს. თუმცა აქ ესეც არ არის მნიშვნელოვანი. მე შეგნებულად დღეს გვერდი აუარე ამ კონკრეტულ ფაქტს და კიდევ აი ასეთ ფაქტებს რჩეულიშვილის ცხოვრებიდან. რადგან ძნელია მოისმინო და ისაუბრო მისი მეგობრების, მისი ახლობლების ნაამბობი მასთან დაკავშირებით. აქ სრულიად წარმოუდგენელია დარჩე გულგრილი, დარჩე ობიექტური და მე კი ვაპირებ, რომ დღეს მასზე საუბარი იყოს ისეთივე შავ თეთრი ფერებით გადმოცემული, ასე ვთქვათ, მკვეთრი და ღია ფერის ტონებით, რა ტონებშიც თავად ავტორი წერდა. ამიტომ მე წავიკითხავა ახლა ამ კონკრეტულ პასაჟს და მე ერთად გავაგრძელოთ თვითონ ავტორზე და ნაწარმოებზე საუბარს. აი რას წერს ზვიად გამსახურდია. მახსოვს შავებში დადიოდი. იმ ზაფხულსაც შავები გეცვა, როგორი კონტრასტი იყავი ჭრელა-ჭრულ და ტანსაცმელში გამოწყობილ ერთფეროვან დამსვენებლებთან. მე აი ამ ფაქტს იხსენებს და აი ის კონკრეტული ადგილი, რომელიც ჩვენ ახლა გვჭირდება. რა მოხდა, როგორ შეიძრა ყველა? განა მარტო ის, ვინც გიცნობდა, განა მარტო შენი მეგობრები, რომელთა სასოწარკვეთა საზღვარი არ ჰქონდა, უცნობები შორეული ქალაქებიდან ჩამოსულები გგლოვობდნენ, როგორც ახლობელს. მაშინ შევამჩნიე ერთი რამ, რასაც შემდგომში ბევრი აღნიშნავდნენ ნებსით თუ უნებლიეთ. ყველა შენი ნაცნობი, ახლობელი თუ შორეული, შენზე ლაპარაკისას ისე წარმოადგენდა საქმეს, თითქოს შენ მისი უახლოესი ადამიანი ყოფილიყო. წარმოიდგინე, მეც ასე ვიყავ. მე, რომელიც მხოლოდ რამდენჯერმე შეხვდი ცხოვრებაში. მაგრამ ის რამდენიმე შეხვედრა დაუვიწყარია ჩემთვის. ბევრი ვიფიქრე ამ ამბავზე და ბოლოს მე მგონი მივხვდი. შენ მართლაც რომ უახლოესი ხარ ყველა იმისა, ვინც ეზიარა, ცოტათ თუ ბევრად, შენი პიროვნების განუმეორებელ ცეცხლს. და ვინაიდან ეს, ვინც ეს ცეცხლი წაუკიდა თავისი სულის პატრონს, შენ მართლაც ყველას მახლობელი იყავ. ვინაიდან შენში ხედავდნენ ადამიანები თავიანთ უშინაგანეს, შესაძლოა უფრო მკაფიოდ გამოხატულს, ვიდრე თავად გააჩნდათ. შენ დაამსხრიე ის ბორკილები, რომელსაც ატარებდნენ სხვები. შენ ვერიგუე ის ბორკილები, შენში ხედავდა ყველა თავისთავს ბორკილების გარეშე და უთუოდ ეს იზიდავდა ყველას. შენ ასახიერებდი თავისუფლებას, რომელსაც ყველა მიელტვის ცნობიერად თუ არაცნობიერად. შენ ცხოვრებისეული პარადოქსებით ამსხვრევდი მეშანური მორალის დოგმებს, შენ გარეგანად თითქოს ქაოტური თავად იყავი უდიდესი შინაგანი მაორგანიზებელი ძალა, შენ უარყოფით აძლიერებდი ჰოყოფას, შენ თითქოს და მოჩვენებითი დისონანსი თავად იყავი განსაცვიფრებელი ჰარმონია, მოდავე მქირდავი თან შემწყნარებელი მამხილებელი დამგმობი თან მომტევებელი ელვასავით ფიცხი და თან კრავივით თვინიერი, ზოგჯერ თითქოს უხეში, თითქოს სასტიკი, მაგრამ ამავე დროს გულჩვილი და ბავშვივით მიამიტი. მახსოვს შენი თვალების ცეცხლი, მახსოვს შენი შეუდარებელი ცასავით კრიალა ღიმილი, შენი გააფთრება, შენი მჭეხარება, მახსოვს ამავე დროს
შენი დინჯი ჟესტები, რომელნი შენ გამშვენებდნენ, როგორც ჭეშმარიტ იბერიელს. უთუოდ შენზეა ნათქვამი, ვაჟკაცი ამო გემოსჯობს, რო გაჭირდება მჭეხარი. მთელი შენი ცხოვრებით შენ ახორციელებდი თავისუფლების იმპულსს, ხოლო შენი სიკვდილით გვიჩვენე ყველას მაღალი თავგანწირვის უდარი. ეს იყო ის სიტყვები, რომელიც ალბათ ყველაზე კარგად გამოხატავს რჩეულიშვილისადმი დამოკიდებულებას და საერთოდ რჩეულიშვილის პიროვნებას. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ეს სიტყვები ძალიან მრავლისმომცველია. Ძალიან საინტერესო ავტორია იმ თვალსაზრისით, რომ მოდი ასე ვთქვათ, ეს არ არის მასობრივი მწერალი. რჩეულიშვილს არც სიცოცხლეში და არც ახლა არ შეიძლება ვუწოდოთ მწერალი, რომელიც ყველასთვის ნებისმიერისთვის ხელმისაწვდომია. რა თვალსაზრისით ვამბობ ამ სიტყვებს? გულისხმობ იმას, რომ თუ აუცილებლად ნებისმიერი მკითხველი ელის ან წერლისგან სულის ექიმს, მესიას, რომელიც მას უკარნახებს როგორ იცხოვრობს, ან დაუამებს სულის ტკივილებს, თუ ადამიანი ელოდება ინტრიგას სიუჟეტში და ამ სიუჟეტის განვითარებაში პოულობს ის რაღაც გარკვეულ ინტერესს, რჩეულიშვილთან ნამდვილად ასეთი მკითხველი გაწბილდება. გურამ რჩეულის შემთხვევაში სრულიად სხვა რამესთან გვაქვს საქმე და მე მინდა აი ახლა კლეიტონ ეშელმანის ეს გახლავთ მეოცე საუკუნის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამერიკელი მოდერნ პოეტი, მისი სიტყვები მოვიხმო. ერთ-ერთ ინტერვიუში ის ამბობს, რომ 16 წლისა, როდესაც ის ბად პაუელს უსმენდა, სულიად განსხვავებული სტილი აღმოაჩინა. ის ამბობს ამ ინტერვიუში, რომ მან პირველად მოისმინა მუსიკის სულად განსხვავებული ინტერპრეტირება და წერს, რომ ძალიან ბევრჯერ მოისმინა ერთი და იგივე მელოდია და მე მოისმინა სტერეოტიპულად ჩაწერილი, აკადემიურად შესრულებული იგივე მელოდია და ის იჯდა და დიდი ხნის განმავლობაში ეძებდა რა გააკეთა ამ შემთხვევაში ამ საოცარმა პიანისტმა, რომ თითქოს სრულად ახალი ხმა, სულად ახალი სიცოცხლე შთაბერა იმავე ნაწარმოებს, რომლებიც მისგან სრულად განსხვავებულად, მაგრამ სტერეოტიპულად ასრულებდნენ სხვა პიანისტები. რა განაპირობა ახლა ამან? 16 წლის კლეიტონ ეშელმანმა ასეთი მოულოდნელი გადაწყვეტილება მიიღო მაშინ. ასეთი აღმოჩენა გავაკეთეო, ამბობს ის. არ ხარ ვალდებული სხვისი მელოდია უკრა. იმპროვიზირება შეგიძლია. როგორ? შექმენი შენი მელოდიური ხაზი. როგორ მართლა ეს მისი შინაგანი მსჯელობა, როდესაც მოისმინა ეს რა გადაწყვეტილებაც მან, როგორ შემოქმედმა მითხმებს, ის 20 წლისა მოკიდებს ხელს პოეზიას. ეს არის გზა სწორედ შემოქმედებისკენ. დიახ, შენი მელოდიური ხაზი შექმენი. როგორ მართლა? ანუ არ ვარ ვალდებული ჩემი მთხრობელები, მშობლები გავიმეორო, მათი მელოდია არ უნდა ვუკრა დარჩენილი ცხოვრება. აი ეს იყო ის ინსპირაცია, ის იმპულსი, რომელმაც მას როგორც შემოქმედს სრულიად განსხვავებული სტილი და სრულიად განსხვავებული ხაზი აპოვნინა პოეზიაში. მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს სიტყვები ალბათ
მე არ ვიცი რა ხდება გურამ რჩეულიშვილის ინიციაცია და თანაც რატომღაც არ მგონია რომ იმ შორეულ კომუნისტურ ეპოქაში თუ არც ისე შორეულ კომუნისტურ ეპოქაში იმ 50-იანებში რამე შეიძლება ყოფილიყო ინსპირაცია ავტორისა ავტორისთვის გარდა საკუთარი სულისა, მაგრამ ფაქტია, რომ რჩეულიშვილმა სრულიად განსხვავებული მელოდიური ხაზი შექმნა ქართულ ლიტერატურაში. ის არც ერთ აქამდე არსებულ მელოდიას, ფორმას არ მოკიდებს ხელს, ის იწყებს საოცარ ექსპერიმენტს ქართულ ლიტერატურაში, რომელიც მოდი ასე ვთქვათ, რომ სრულიად მისია და აქედან გამომდინარე ამ ექსპერიმენტისთვის ხელის მოკიდება არც ისე ადვილი იქნება ნებისმიერი მწერლისთვის. მას აღმოაჩნდა თანდაყოლილი ნიჭი, რომ აი ამას მაშინვე მიმხვდარიყო, როგორც კი კალამს მოკიდა ხელი. რადგან ის რა ექსპერიმენტსაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შემოგთავაზებს თავისი შესთავაზებს თავისი ეპოქის მკითხველს სრულად მოდი ამ შემთხვევაში თვითონ ჩვენი ავტორის სიტყვას დავესესხები ამ სიტყვას მე თქვენ წავიკითხავთ მის ნაწერებში სრულად წარმგდები აღმოჩნდა იმდროინდელი მკითხველისთვის წინ წარმგდები დიახ და კიდევ ერთი როდესაც ვისაუბრებთ მხატვრულ სიტყვაზე თუ ნებისმიერი ავტორი, ნებსით თუ უნებლიეთ. ნაცად სახებს, ფორმებს, შესთავაზებს მკითხველს და რა თქმა უნდა, ეცდება, რომ მკითხველში კონკრეტული ხატები, საყრდენები გააღვიძოს და ტირილი გამოიწვიოს, ამას ვერ შეხვდებით ვერც ერთ შემთხვევაში გურამ რჩეულიშვილს. აქ ყოველი სიტყვა დაცლილია არტისტობისგან, არტისტულობისგან უკაცრავად. აქ ყოველი ემოცია დაყვანილია მინიმუმამდე, რადგან თვითონ სიტყვა სწორედ ძალა და თავთანაც ავტორიც მოდი ასე ვთქვათ, რომ თავად არის სიტყვა. გავახსენებთ ვეფხისტყაოს ან შიშოთელოს დაველი პროლოგში ძალიან მოხერხებულ ფრაზას მოგვაწოდის კვლა აკაცა ამების ვინცა ისმენს კაცი ვარგი ამ შემთხვევაში ნუ ვიდავებთ ლიტერატურულ გემოვნებაზე მაგრამ რჩეულიშვილს თავისი მომზადებული მკითხველი სჭირდება ის მკითხველს აოცებს თავისი უბრალოებით სიმარტივით და გვამცნობს მხოლოდ იმას, რისი მონაწილე და თვითმხილველიც თავად არის. და არ უნდა დაგვაუწყდეს რა, რომ თითქმის ყოველი ნაწარმოების მთავარი გმირი თავად ავტორია. მხატვრული დოკუმენტალისტიკა, კინოენა, დღიური, მემუარები, ავტობიოგრაფია, რეპორტაჟი, ნარკვევი, ყველა ჟანრი ერთდროულად და ამასთანავე სრულიად განსხვავებული და განუმეორებელი. ასეთ ექსპერიმენტს ალბათ ძნელად ვინმე გაბედავს კიდევ ქართულ პროზაში ეს ადგილი ჯერჯერობით ხმამაღლა ნათქვამი არ იქნება თუ ვიტყვით რომ თავისუფალია და შეიძლება შემდეგ ახალ რჩეულიშვილს ელის. იმისათვის რომ ალავერდობა განვიხილოთ, მოდი ერთგვარი კოლაჟი ვნახოთ, წავიკითხოთ, შევქმნათ მის გასაცნობად. იყო ძალიან სერიოზული საცდური იმასთან დაკავშირებით. მოგვეხმო მისი მეგობრების მოგონებები მის აქციელებთან დაკავშირებით დაწყებული ვთქვათ
როგორ მისცეს მას 30 მანეთი განუშორებელი ბათინკების საყიდლად, გავხსენოთ, რომ გარკვეული სტილიც ჩაცმის მისი დამკვიდრებულია. ჩემ დროსაც კი უნივერსიტეტში და ჩემს თანამედროვე ახალგაზრდებში იყო ბათინკები, რომელსაც რჩეულკებს ეძახდნენ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ხანი ლამის ნახევარი საუკუნე იყო გასული მისი გარდაცვალების შემდეგ. დიახ, და ის ასული არის, ვთქვათ, ბათინკების საკითხად და სულეთ მოულოდნელად მას გზაზე ხვდება გაჭირვებული ადამიანი, გაჭირვებული დედა, რომ თავის სამ შვილთან ერთად და რჩეული შვილი ახალგაზრდა 19 წლის ბიჭი, რომელიც ნაბიჯდგავს ბათინკის საკითხად, ბრუნდება უკან და თვალის დახამხამებაში იმ ფულს, რომელიც ბათინკისთვის გამოსთხოვა უფროსებს, აძლევს ამ ქალბატონს და უფრო ბედნიერია, რა თქმა უნდა, ვიდრე ბათინგსი. და ეს სიუჟეტი არის, აი, კიდევ ერთი ალბათ, რაც მისი ხასიათისთვის ძალიან დამახასიათებელი, არ ვიცი, ნახევრად ლეგენდა, ნახევრად სიმართლე იმასთან დაკავშირებით, რომ გამოიტანა თოფი, სანადირო თოფი და ახლანდელი თავისუფლების მოედანზე მდგარ ლენინის ძეგლს ესოლა. არსებობს ორი ვერსია, როდესაც ის დაიბარეს ამასთან დაკავშირებით. რა პასუხით მან გასცა? ერთი პასუხი იყო ის, რომ მან თქვა, რომ იყო საშიშველი სიჩუმე და სიჩუმე დაარღვია და არაფერ შუაში არ იყო ძეგლისკენ მიმართული ეს გასულ და იყო კიდევ მეორე, ასე ვთქვათ, ვერსია. აი, ეს უბრალოდ ის არის, სადაც სად იწება სიმართლე მასზე, სად იწება ნამდვილი გურამ რჩეული შვილი და სად არის, მოდი ასე ვთქვათ, რჩეული შვილი, რომელსაც ჩვენ ვთხზავთ მასთან ერთად მკითხველები, ძალიან რთულია იყო მეორე, რომ ისე ვაქვე, მტრედი უკაცრავად დაასკინდავდა თავზე ქანდაკებას და აბა ამას უკურ ვაპატიებდიო. ამ თავხეთ ფრინველსო, აი ესე ირონიულად მოიშორაო მანო უშიშოების წარმომადგენლები. მოკლედ ეს ამბავი ასე თუ ისე ჩაიფარცხა, არც ის ვიცით დაზუსტებით რამდენად ეს ამბავი სინამდვილეს შეეფერება, მაგრამ ეს არის ამბავი, რომელიც შეიძლებოდა მისი ცხოვრების თანამდევი დეტალი აღმოჩენილიყო. აი ახლა ის, რაც უშუალოდ მას როგორც პიროვნებას წარმოაჩენს, ეს გახლავთ ამონარიდები მისი წერილებიდან და მისი მოთხრობებიდან, რომელიც ჩვენ მის პიროვნებას უკეთ დაგვანახებს. დავიწყოთ იმით, რა აქვს ნათქვამი თავად საკუთარ დაბადებასთან დაკავშირებით. ამ სიტყვებში, თითქოს და უმნიშვნელოვანეს სიტყვებში, ძალიან კარგად ჩანს მისიის გაცნობიერება, მისი გზის არჩევანი. ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის ის ფაქტი, რომ გავჩნდი მისია ამ ამბისა მდგომარეობს იმაში, რომ სხვებისთვისაც იმდენივეს ნიშნავდეს ეს ფაქტი. ანუ აქ ძალიან კარგად ჩანს ის სოციალური პასუხისმგებლობა და ის ცხოვრებისეული კრედო, რომელსაც ავტორი არამხოლოდ აჟღერებს საკუთარ ნაწარმოებებში, არამედ მთელი მისი ცხოვრება. მართალია, ეს ცხოვრება ძალიან ხანმოკლეა, სულ რაღაც 26 წელს გულისხმობს, მაგრამ აქ 26 წელში ძალიან ბევრის მოსწრება შეძლო. გავახსენოთ, რომ ჩვენ ასეთი გამოცდილების ადამიანი უკვე გვყავს ქართულ პოეზიაში, ეს გახლავთ ბარათაშვილი და ვერც ერთი ჩვენგანი ვერ იტყვის, რომ 27 წლის ბარათაშვილი გამოცდილებით ჩამორჩება მაგალითად თუნდაც 57 წლის გრიგოლ ორბელიანს. იმედი მაქვს, ფილოლოგები არ გამინაცხენდებიან, ან გრიგოლ ორბელიანის
მოტრფიალები არ გამინაწყენდებიან ამ სიტყვების გამო. ცხადია, ავტორი იაზრებს, რომ ყოველთვის არის რაღაც მისია, რომელიც თითოეული ადამიანის დაბადებას თან ახლავს და ისდილობს, როგორც ბარათაშვილი ფიქრობდა თავის დროზე, რომ ამოიცნოს ეს მისია, სხვისთვისაც მნიშვნელოვანი, სხვებისთვის, საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი გახდეს ეს ფაქტი და ეს ნათქვამი პირდაპირ თუ ირიბა, ეხება ჩვენს იმ ნაწარმოებსაც, რომელზეც ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ. შემდეგი გახლავთ ძალიან საინტერესო ნაწარმოებია მისი ბატონო ტელეფხედველები. ეს ნაწარმოები ამონარიდი ამ ნაწარმოებიდან აღიჩიეს ზუსტად იმიტომ, რომ აქ კარგად ჩანს თავად გურამ რჩეულის შვილი რა გზას ირჩევს მკითხველთან ურთიერთობისთვის. თავად როგორ წარმოუდგენია საკუთარი თავი აი იმ სცენაზე, სადაც ის როგორც მწერალი დგას. ბატონო ტელემხედველებო, მიცნობდეთ, მე ვარ გურამ რჩეულიშვილი, მწერალი და პოეტი, ზოგს ერიმება. ხედავთ თურმე, მეც ვხედავ. პორა ამაყად უყურებს თავის ოჯახის წევრებს, ან თავის ამხანაგებს, ან თავის შვილიშვილებს. ის მიცნობს მე. ერთხელ ერთად ვიმგზავრეთ მატარებლით, ან სუფრაზე შევხვდით, ან მილიციაში გავათენეთ ღამე. შეიძლება ახლაც აქვს დაღი ჩემი მუშტისგან სახეზე. რა ძვირად ღირს მისთვის, ახლა ეს იარა. რა სიამაყით ისვამს ზეთხელს, მეც მაქვს იარა. ხედავთ, ჩემ ყელს გასწრივ გასდევს თეთრი ამობურცული ზოლი. ორიოც სიტყვა ჩემი ნაწარმოებების შესახებ. მე იქ, ესე იგი, ნაწერებში ვცდილობ ვწერო ჩემს თავზე. ეს ერთადერთი ადამიანია, რომელზეც ღირს საერთოდ წერა ან ლაპარაკი. ო, როგორ ვგავართ ჩვენ ერთმანეთს, არა? ბევრი თქვენგანი კარგად მიცნობს. ბევრს ახლაც აქვს გადაკეცილი ჩემი წიგნის რომელიმე ფურცელი და უდევს სასტუმალთან. ის მათზე მოქმედებს დამაძინებელი ფხვნილივით, რომელიც შვეულებრივ საშინლად მოქმედებს გულზე. ბევრს სრემლი მოსდის, როგორც ჩემს ძველ ნაცნობს, რომელიც მიცნობდა როგორც გურამ რჩეულიშვილს და ახლა უბრალოდ უკვირს, რომ ხან ვაჟა ჯანდიერი ვარ, ხან უბრალოდ გიო, ხანაც მოხუცი ქიტესა, წერა არის პირველი საწყისი ტელეცენტრისა, დაფუძნებული იმავე პრინციპით. ავტორს ხედავენ მკითხველები, ლანძღავენ უმეტესნი, მით უმეტეს ნაცნობები. ისინი ხომ კარგად იცნობენ მას და არაფერს კარგს მისგან არ ელიან. სენტიმენტალური გულები ზოგჯერ გუგებიდან ცრემლებსაც უშვებენ. არიან ჭეშმარიტი მსაჯულებიც, მათ ყოველი სიტყვა სასწორზე უდევთ, ყველაფერი ესმით. ჭეშმარიტება კეფას გავს, ვიცით სად არის და ვერასდროს დავინახავთ. ამბობს ჩემი ერთი მოთხრობის გმირი. მკითხველ ჭკვიანს აღარ უნდა ბევრი განმარტება. მე ყოველთვის მიყვარს ვინმე და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც არ ვიცი, ვინ არის ის, ხანდახან ვიცი მისი სახე, აი მაშინ ვკარგავ ყოველგვარ თავშეკავებას, ყველაფერს, მაშინ ვარ უკეთილესიდან უბოროტესამდე ყველაფერი, მაშინ მე აღარ მყოფნის სიყვარული, უფრო და უფრო მეტი მინდა, მეტი, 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 მეტი და ვიწვევი. მაშინ ჩადივარ ათას სისულელეებს, იმათი აზრით, ვისაც კიდევ რჩება ჩემ გარშემო საღიგონება, ისინი ვეღარ მიგებენ მე, ან რა უნდა გამიგონ, როცა მე თვითონ აღარ მესმის ჩემი თავის და ვრჩები ისე მარტო. მნიშვნელოვანია, როგორ ხედავს ის საკუთარ თავს, როგორც მწერალი. სხვა საქმე რომ მქონდეს, არასდროს არაფერს არ დავწერდი. ღმერთო, რა დავაშავე, რომ წერა დამაწყებინე. წერა,
თქვენ არ იცით ეს ნამდვილი წყელა. Რით არ გავს ტიციანის მე არ წერ ლექსებს, ლექსი თვითონ წერს. ან პავლო იაშვილის ლექსო გულიდან ხორცად რომ ხარ გამონატანი, ძალიან პატარა ბიჭია, ძალიან მცირე ასაკში. ბიჭი არასოდეს არ არის, რა თქმა უნდა, რჩეულიშვილი, მაგრამ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში თუ გახსოვთ, მას ეუბნებიან, რომ შენ გავს კეთილი მოხუცებულებაი გონებისაი. არ დაგვაიწყლეს, რომ ადამიანის გამოცდილება იზომდა არა ასაკით, არამედ აი იმ გადატანილი ტკივილებით, რომელიც მის სულს დაღად დააჩნდება. მას ვიცოდეთ, რომ გურამი, როგორც შემოქმედი, 26 წლის ასაკში გაცილებით დიდია, ვიდრე მისი თანამედროვე, თუნდაც 60 წლის ადამიანები. შემდეგ. ერლო მახვლედიანს, მის მეგობარს, ერთ-ერთ ასევე შესანიშნავ შემოქმედს, იმ გარემოზე, რომელშიც მას უწევდა ცხოვრება, წერს აი ამ სიტყვებს. ასე აღიქვამს ის თავის ცხოვრებას, თავის ბრძოლას. ეს არის უაზრო, უსარგებლო ბრძოლა კვერცხის ნაჭუჩში მოქცეული წიწილისა, რომელსაც ათასნაირად მომზადებულს გამოსაჩეკად ვერაფრით გამოუმტრევია გამოსასვლელი. მე არ ვეძებ სხვაში ჩემს უმწეობას, მაგრამ დედის ვალია, ობიექტური ვალი, სადღაც ოდნავ შეუთხელოს ნაჭუჩს კედელი, მაგრამ ის საზოგადოება, წყობა, ამხანაგები, თვითონ ოჯახი, ყველაზე მეტად და ჩემი ბუნებრივი წმინდად ლიტერატურული პოეტური მონაცემები მხოლოდ იმის ცდაში არიან, როგორმე გაასქელონეს ნაჭუჭი საერთოდ გამოუმტრევლობამდე, ისე, რომ კაკუნის ხმაც არ გამოდიოდეს იქიდან. როგორ გავს ეს წერილი ნიკოლოზ ბარათაშვილის წერილს, რომელსაც ის მაიკო ორბელიანს გაუგზავნის, ისე მომძებნა ჩემმა ჩვეულებრივმა მოწყენილობამ. აი, საუკუნე ნახევრის მერე ამავე მდგომარეობაში აღმოჩნდება საოცრად საინტერესო ახალგაზრდა შემოქმედი. როდესაც საუბარია, რომ რა აქმნევინებს მას ლიტერატურას, რა კვებავს მის ლიტერატურას, საინტერესოა მისი წვდომა და მისი მისწრაფება მთისადმი. და აი ხევსურებთან დაკავშირებით, ლექსი ვეფხვისა და მუყმისა, მას აქვს ასეთი ჩანაწერი. ეს კონცეპტუალური მნიშვნელობის ფრაზა და ამიტომაც გადავწყვიტე, რომ წარმომედგინა თქვენთვის, მხოლოდ ხევსურებმა შეძლეს საოცარი სიცხადით დაენახათ, რომ ბრძოლა წარმოადგენს არა მიზეზის შედეგს, არამედ თვითონ მიზეზ შედეგისთვის. დაუფიქრდეთ ახლა, როგორი მნიშვნელოვანია თუნდაც ეს სიტყვები ალავერდობის ამოსაცნობად. დამოუკიდებელ სურვილს, რომ ბრძოლის დროს ცუდი და კარგი ერთი სურვილით მოქმედებს და ეს სურვილი არის წმინდა. ხევსურებმა, პირველებმა და უკანასკნელებმა ჯერჯერობით შეძლეს ამ ობიექტური სურვილის დაუბრალებლად დიდი მხატვრული ოსტატობით გადმოცემა. უკიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ჩანაწერი, ეს შეფასება მან გააკეთა ლექსი ვეფხისა და მუყმისა, აი ამასთან დაკავშირებით. შემდეგ. მოგეხსენებათ, რომ ჩეულიშვილის კონკრეტული ნაწერები გარკვეული დროის განმავლობაში იყო დაპატიბრებულს ვერ ვიტყვიმთლად, მაგრამ განარა შეიძლება უწოდოთ ნაწერებს, რომელიც დღის სინათლეს ვერ იხილავს, ვერ მივა მკითხველამდე პოლიტიკური კონიუნქტურის გამო.
არის თუ არა რჩეულიშვილის შემოქმედებაში და რჩეულიშვილის ცხოვრებაში საქართველო დიდი ულუფით და ქვეყნის ტკივილი დიდი ულუფით, ამაზე მეტყველებს აი ეს ლექსი, რომელიც მის დღიურში იქნება ჩაწერილი. მე მომერია დიდი სურვილი, ოღონდ ჩვენ ახლა ამ კონკრეტული ლექსიდან გარკვეულ ნაწილს წავიკითხავ, რომელიც ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანია იმავე ნაწარმოების განხილვისთვის ჩვენ შემთხვევაში. მიყვარს მწვანე ბალახი თავისი სიჩუმით და კაცი თავისი ნერვიული ხმით. წინასწარმეტყველში მიყვარს მისი კაცური ტანჯვა და არა მისი წინასწარ ჭრეტა. კაცში არ მიყვარს თავმდაბლობა, ძაღლში კი ის, რომ ყეფა არ იცის. მე ვიცი, ცოცხალ სამყაროს აქვს ორი ხმა, კაცის და ფხეცის. ორუსთაველო, მე სხო მელექსევ, ერთიანი მსოფლიოს პირველო პოეტო. ჩემო სამშობლო, საქართველო, მცხოვრებო ცხოვრობით მთელი მსოფლიოსი. დიდო სამყარო, რატომ გარიყევის, ვინც ყველაზე მეტად ცხოვრობს შენით. გრძნობს შენს თავს, გამოგხატავს შენ, მღერის შენზე, გრძნობებზე, ომში ვაჟკაცობაზე, სიყვარულზე, მეგობრობაზე, ბრძოლაში მშვიდობაზე. მღერის ისე, რომ მხოლოდ სოფოკლე და შექსპირი იყვნენ ღირსი ქართველობის. ობედის წერა, უსამართლო თუ სამართლიანო, რატომ ტოვებ ჩრდილში რუსთველს და საქართველოს? რატომ, რატომ, რატომ? ხომ არ გეშინია შენი თავის? აქ არის ყველაზე მეტი პრანჭია, ყველაზე მეტი უსაქმური, ყველაზე მეტი მშიშარა, აქ არ არის კონტრასტი, აქ არიან მხდალები და ნიჭიერები, აქ არიან არტისტები ცხოვრებაში, უიღბლოები ნამდვილ სცენაზე, აქ არიან უხმო მომღერლები, დამალეთ, დამალეთ, დამალეთ ეს ქვეყანა. აქ ძალიან კარგად ჩანს მისი პატრიოტიზმიც, მისი კონცეფციაც, ის რითიც გაჯერებულია მთლიანად მისი არსება და ბოლო პასაჟი, სიტყვები, რომლებიც შესავალში გამოვიყენ, ეს არის კვლავ ერლუ მახვლედიანთან მიწერილი წერილი. მაგრამ მე ერლუ ადამიანი ვარ. მაში დემონივით ჩასახული წინვარდნის სურვილი, რომელსაც მე ისევე როგორც ყველა თავის ბჭყალებში ყავარ მოქცეული. მხოლოდ ეს თვისება კაცობრიობის პოტენციისა არმაძლევს უფლებას აღარ ვიყო ისეთი, როგორიცა ვარ წინააღმდეგ შემთხვევაში, ვიქცევი ცოცხალ ლეშად და ფიზიკური სიკვდილის გარეშე კვდრად. აი ეს ის ყველაფერი, რაც მინდოდა ერთგვარ შესავლად წამემძღვარებინა რჩეულიშვილის პიროვნებისთვის, ვიდრე მის ალავერდობაზე ვისაუბრებდით. გავეხსენოთ ისიც, რომ 1962 წელს კინორეჟისორმა გიორგი შენგელაიამ გადაიღო შესანიშნავი ფილმი, სადაც გურამის როლს მისი სიძე ბატონი გეიდარ ფალავანდიშვილი ასრულებს. ვიდრე უშუალოდ კიდევ ნაწარმოების განხილვას შევუდგებით, მე მინდა ამ ნაწარმოებთან დაკავშირებით გავეხსენოთ ქალბატონ მარინა რჩეულიშვილის, გურამ რჩეულიშვილის დის მოგონება, რის ფონზე იქმნება თავად ნაწარმოები ალავერდობა. 1959 წლის სექტემბერში გურამის სახლში იყო შეკეტილი და ინტენსიურად მუშაობდა. მე მგონი ამ დროს უნდა იყოს დაწერილი დევების ცეკვა და ბათარეკა ჭინჭარაული. მოდი დავაზუსტოთ ახლა ისიც, რომ როდესაც ის იწყებდა
წერას შინ იკეტებოდა სახლში და მისთვის გამქრალი იყო მთელი სამყარო. სანამ არ დაასრულებდა წერას, ის არავისთან კონტაქტობდა და მეგობრებთან ურთიერთობასაც კი უარს ამბობდა. ალბათ დედაჩემისთვის ის უჩვეულო ჩუმი იყო და ზედმეტად დაფიქრებული, რადგან მან დაჟინებით სთხოვა ალავერდობაზე მიმავალ მამას თან წაეყვანა ის გულის გადასაყოლებლად. მამა დღეობაზე მიდიოდა თავის ასპირანტებსა და მოსკოვში ვიდან ჩამოსულ სტუმრებთან ერთად. მახსოვს, თავდაპირველად უარობდა, ეშინოდა გურამმა არ დალიოს, ჩხუბი და დავიდარაბა არ მოხვეს შემდეგ ამის დალევასო. მიუხედავად იმისა, რომ გურამი უკვე 25 წლის იყო, თავისი მოულოდნელი ქცევებით ის ყოველთვის განსაკუთრებულ ყურადღებას მოითხოვდა და უფროსებისთვის არ იყო მაინც და მაინც სასურველი და ადვილი კამპანიონი ასეთი მგზავრობისას. მამა არ შემცდარა. მართლაც ისე, როგორც მოთხრობაშია აღწერილი, გურამმა დღეობაზე აუშვა ვიღაცა თუშის ცხენი, რომელიც აჩიკო წვერიკ მაჟდაშვილის, მამას ასპირანტი ჩვენი ნათესავით თქმით, სულ ადგილზე ცეკვავდა. ახლომახლო პატრონი არავინ ჩანდა, გურამი მოახტა უბელოს და მინდორში გაუჩინარდა. ცოტა ხანში პატრონიც გამოჩნდა, დაიწყო ხელვა, წრიალი, ქის სულ ხანჯლისკენ მიჰქონდა ხელი და განუწყვეტლივ იმუქრებოდაო, თქვა აჩიკო. გურამი თურმე გახვითქული ცხენით კარგახნის შემდეგ მოვარდა მხოლოდ. ქისტი ხანჯლით იწევდა გურამზე, ზლივს აკავებდნენ. ჩემი ძმა, როგორც თქვენს, ღიმილით უყურებდა მას, როგორც იცოდა ხოლმე აშკარა საფრთხის წინ პირისპირ დგომისას. მალე ყველაფერი ჩაწყნარდა, შერიგდნენ, მერე გურამი ისევ დაიკარგა, აქეთეცნენ, იქითეცნენ და უცებ ვიღაცამ დაიძახა: აგე გურამიო, აიხედეს და ხედავენ. გურამი დგას ალავერდის გუმბათზე, ცალი გაშლილი ხელი ზევით აქვს აწეული, თითქოს დაძახებას ან მისალმებას აპირებსო. ცოტა ხანში ჩამოვიდა გუმბათიდან ჩვენს შეკითხვაზე: რა გინდოდა ბიჭო? იქო გითხრა: ისე ავედი. მაინტერესებდა ზევიდან როგორ ჩანდა ყველაფერიო. აი ეს ის ინსპირაცია თავისთავად, რამაც როგორც ჩანს შექმნა შესანიშნავი ნაწარმოები ალავერდობა. ჩვენი დღევანდელი განხილვა ეყრდნობა თანამედროვე კრიტიკოსთა ნააზრებს, რომელთა მიხედვითაც ალავერდობა განიხილება ერთი მხრივ როგორც იდეა ისტორიის უშუალო წოდომისა, როგორც ავტორი თავადვე გვეტყვის, საიდან მოდის ეს სიცოცხლის უნარი ნობა, ხოლო მეორე მხრივ ეს არის გზა პიროვნული თვითრეალიზაციის ძიებისა. არ უნდა დავივიწყოთ, რომ ყოველი ნაწარმოების უკან დგას ავტორი, თავარი პერსონაჟი, რომელიც სრულიად განსხვავებულ სტილსა და ფორმას ირჩევს კონკრეტულ დროს, მეოცე საუკუნის 50-იან წლებში. ამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა აქვს თავად ეპოქას, რადგან თავისუფლების განცდა სრულიად შეზღუდულია ტოტალიტარულ ქვეყანაში. შესაბამისად, ეს ნაწარმოები შეგვიძლია განვიხილოთ, როგორც ერთგვარი თვითშეფასება. ავტორი ქმნის კონფლიქტურ სიტუაციას, რათა უკეთ შეაფასოს, აღმოაჩინოს ემოციით აღძრული განწყობილება. გავიხსენოთ ნაწარმოების ექსპოზიცია. ეს პეიზაჟი არის ერთგვარი ლირიკა ნაწილისა და თელის ურთიერთ მიმართებაზე. აქ ერთიანდება ცა და მიწა, ადამიანი და შემოქმედი. იდგა მთლიანი სიბნელე და წყვდიაჩი მოჩანდა სადღაც უსასრულო სიღრმიდან მომავალი უმანძილო მინდორი. ის კი არ მოჩანდა, არამედ ინტუიციით ხედავდა მას ადამიანის თვალი და გრძნობდა მის არსებობას კახელი კაცის სხეული. ან
მაგრამ ბუნება ღამის ამ დროის გაცილებით ძლიერი იყო ყველა ადამიანურ გრძნობაზე. პირველი ფოთლის შრიალი ვით გაიფანტა სევდაც და იმ კაცის სხეული თავისთავად შეერწყა გარემოს ბავშვურ დღესასწაულებრიობას, ის წამით დაუბრუნდა პირველ შემქმნელს, აშრიალდა მასავით, დაილაპარაკა მისიენით, აივსო სურვილით, საკუთარი სიტყვებით მიემართა მისთვის. იჯდა ბურჯის თავზე მარტო კაცი, ამღერებული ბუნების ძალისაგან, მღეროდა ის მის შესახებ, მღეროდა მთლიანად ჩაფლული საკუთარ გერებში. ეს ფრაგმენტები მეტყველებს გმირის ექსტაზზე. დროისა და სივრცის უსასრულობის განცდა, რომელსაც ბუნება ბადებს მასში, განაცდევინებს უფალს. ეს ჰარმონიის იშვიათი წუთებია. აქ მნიშვნელოვანია დავაზუსტოთ ისიც, რომ მწერალი კი არ აღწერს უბრალოდ სურათებს, არამედ შეიგრძნობს გარე სამყაროს და სწორედ ამავეს განაცდევინებს კითხველს. ეს აღწერაა გმირის შინაგანი მდგომარეობის, რომელიც სრულიად შერწყმულია ბუნების ჰარმონიასთან. ეს სურათი ერთგვარი ფონია შემდგომი სიუჟეტური განვითარებისა. ეს არის ჰარმონია და სიუჟეტში ამის შემდეგ შემოდის დისჰარმონია. ერთი მხრივ, თუ ბუნება მზის ჩასვლა მთლიანობის განუცდელია, დღესასწაული, რომელსაც მთავარი გმირი ესწრება, ადამიანური დღესასწაული, რომელსაც შემდეგ ჩვენი გმირი დაესწრება, არის უკვე ადამიანური ღირსების შემლახველი. მთავარი გმირისთვის ბუნებასთან მიღწეული ჰარმონია არ არის საკმარისი. ის ახლა ცხოვრებაში ეძიებს ამ ჰარმონიას, თუმცა სრულიად განსხვავებულ გარემოს ხედავთ აქ. ვგრძნობ, რომ ეს რელიგიური დღეობა მხოლოდ ინერცია მისული სასაცილოობამდე, შემზარავ ტრაგიკომედიას გავს მთლიანად გუშინდელი ხინის ბოლოს. ამას ემატება ისიც, რომ საერთოდ ისტორიულადაც ბოლო დღეა, ვინ წარმოიდგენდა, რომ ქრისტიანულ საყდარში ზედ კანკელის ძირას შეიძლებოდა ოდესმე გდებულიყო თავწაჭრილი მამალი და ცხვრის თავფეხი. ვიდრე უშუალოდ სოციალური ჯგუფების პალიტრას გადავხედავთ ამ ქაოსში, არის ერთგვარი გასაღები, რომელიც კომპოზიციური მთლიანობის თვალსაზრისით მკითხველისთვის უმნიშვნელოვანესია. ეს არის ღამენათევი, პატიოსანი, ღვთის შრომის პატივისმცემელი გლეხობა გათენებამდე აბამს საქონელს ჩარდახიან ურმებში და მზის ამოსვლამდე ტოვებს ტაძრის მიდამოებს. აქ გაიმიჯნა დღესასწაულზე ჩამოსული ადამიანები, ჩვენი გმირი დადის და ეძებს ამის შემდეგ ჭეშმარიტ მუხტს, მაგრამ ხედავს მხოლოდ ინერციას. აქ ხვდებით ერთმანეთისგან გაუცხოებულ გულგრილ ადამიანებს, რომლებიც უშედეგოდ ცდილობენ გაერთიანდნენ, თუმცა ეს მცდელობა უფრო მეტად წარმოაჩენს მათ გათიშულობას. მათი ყოფნა თამაშია, ფარსია. ამ სოციალურ ჯგუფებში დაკარგულია ერთობა, რადგან ადამიანს საკუთარი თავი, მე, ღირსება, რწმენა აქვს დაკარგული. დაკარგულია სიყვარული, დაცლილია გრძნობებისგან, სიცოცხლე და არსებობის აზრი არის სრულიად გაფერმკრთალებული. ამ ეპიზოდებში, როდესაც ჩვენი გმირი დადის და ეძიებს არამხოლოდ ინერციას, არამედ რაღაც იმპულსს, ხდება რამდენიმე პასაჟი, რომელიც სრულიად წარმოაჩენს სიტუაციის აბსურდულობას. გავიხსენოთ, რას წარმოადგენს თვითონ აბსურდის ფილოსოფია. აქ გვაქვს განმარტებაც, ეს არის გამოხატავს აბსურდი, გამოხატავს კონფლიქტს,
ადამიანის მისწრაფებას, მისვლის ხელშეუვალ ღირებულებებსა და ცხოვრების აზრს და ადამიანურ უნორობას შორის აღმოაჩინოს რამე. ამ კონტექსტში აბსურდი არ გულისხმობს ლოგიკურ შეუძლებლობას, ის გამოხატავს ადამიანურ შეუძლებლობას. სამყარო და ადამიანური გონება ცალ-ცალკე არ იწვევს აბსურდს, აბსურდს იწვევს მათი დაპირისპირებული ბუნება, რომლებიც ერთდროულად არსებობენ. აი აქ, როდესაც გურამი დადის ალავერდობის შემდეგ, დღეს ალავერდობის გათენების შემდეგ, ტაძრის მიდამოებში, სწორედ აი ამ აბსურდს უყურებს ის, რაც შემდგომში მის პროვოცირებას იწვევს. გავიხსენოთ, რა სურათებით იქმნება ახლა აქ აბსურდი. აქ არის ბევრი კადრი. შევთანხმდით იმაზეც, რომ თვითონ სალიტერატურო ენიდან, სამწერლო ენიდან გამომდინარე, ჩვენ აქ ფერების პალიტრას ვერ ვხედავთ, მიუხედავად იმისა, რომ თავად ავტორი აღწერს ამ სურათებს, მკითხველისთვის შავ-თეთრ კონტრასტულ ფერებად არის წარმოჩენილი თითოეული პასაჟი. და ახლა გავიხსენოთ, როგორ იქმნება აი ეს აბსურდი. იღვენთება მზეზე წითელი ჯოხზე წამოცმული მამლები, ფოჩიანი კამფეტები, ადუღებული ლიმონათი და კოოპერატივის საეჭო წარმოშობის საქონელი, აი სურნელიც, გემოც, სიბლანტის განცდა შემოიტანა აქ ავტორმა. შემდეგი სურათი: სრული დისჰარმონია ბიჭისა და გოგოს ცეკვას შორის, რომელიც სადღაც ერთდება და შემდეგ ღვინო თუ მოწოლილი სიცხე ისევა თიშავს მათ. გავეხსენოთ ახლა იგივე ქართული ცეკვის ფენომენთან დაკავშირებული გრიგოლ რობაქიძის საოცარი წერილი და აი ის ჰარმონია, ის საოცარი დისტანცია, ის საოცარი ღირსება, რომელიც ქართულ ცეკვას ახლავს, როგორ არის სრულიად დემორალიზებული აი აქ ავტორის აი ამ პასაჟში, სამაგიეროდ უაზრობისგან უფრო ხურდება ცეკვის ტრანსი და უმაღლეს წერტილამდე ადის და კონცეპტუალური, ასე ვთქვათ, სურათი, კომპოზიციურად ცენტრალური ორი ფიგურა აღმოჩნდება კიდევ ავტორის ყურადღების ღირსი. ორი უმუსიკოდ და უმაყურებლოდ დარჩენილი მოცეკვავე, არა, ორი ნაცნობი ოფლში გაღვრილი მოცეკვავე, დარჩენილი უმუსიკოდ და უმაყურებლებოდ, უყურებს მათ მანქანიდან ახლა ჩამოქტარი ჩვენი მოთხრობების გმირი და ცრემლებივით ადგება ყელში. ამ ეპიზოდში პროტესტი და სიცარიელე წვეროს აღწევს. ეს ფრაგმენტები თითქოს ერთმანეთთან დაკავშირებული, მაგრამ მაინც სრულად დაუკავშირებელი, რაღაც ერთ მასად და ერთ ტონად აღიქმება. აქ ყველას და ყველაფერს ერთი სახე და ერთი ფერი აქვს. ეს მასა ინერტულია, რომელსაც არაფრის შექმნა წარმოშობა არ შეუძლია. ბუნების ჰარმონია, ჰარმონიით აღგზნებული გურამი კი მოქმედია. ის ერთადერთია, რომელიც უპირისპირდება ამ ინერტულ მასას. აქ იღვიძებს მასში მეამბოხე თვითშემწირველი სული, რომელსაც უნდა რომ ინერციას აზრი მიზანი შესწინოს. მახსენდება ჰაინრიხ ბიოლის ძალიან საინტერესო ნოველა ჩემი ნაურელიანის სახე, სადაც ციხიდან ახალ განთავისუფლებული გმირი, რომელიც თავისუფლებით ტკბება უმიზნოდ მფრინავ ტავღებზე მოლივლივე თოლიებს, პურის ნამცეცებს უყრის, რათა მათი უსაგნო ფრენისთვის მიზანი შეეძინა. აი ახლა ჩვენი გმირიც მოძრაობს
სხვადასხვა სოციალურ ჯგუფში სწორედ იმიტომ, რომ მათ უაზრო ყოფას თითქოს რაღაც მიზანი შეზინოს. ან ეს მიზანი თავად თავისთვის მაინც იპოვოს, არა, ძნელია ექსცენტრიული, ბუნებით ეგზოტიკი ცავსე შემოქმედისთვის ყველაფერის ამის ურება. და მას უჩნდება სურვილი არტისტულ არენად აქციოს ყველაფერი და მაყურებელი დაინტერესოს ამ წამში ერთი ამბით, ერთი მიზნით, ერთი ბედით. აქ გმირი უკვე მოქმედებს შინაგანი იმპულსის კარნახით, თავისუფალი გადაწყვეტილების მიღებამდე. ეს პასუხის ძიება. იგი კრიტიკულია. რა თქმა უნდა, ის კრიტიკულია, ეს ხომრჩეულთა გზა არის, რომ ის კრიტიკულია არა მხოლოდ გარემოს მიმართ და ეს მისი მხრიდან სიყვარულის გამოხატულება თავისთავად, არამედ საკუთარი თავის მიმართაც კრიტიკულია. მისი სურვილი აი ეს არტისტულ არენად რომ გადააქციოს ყველაფერი, ხდება მისი ქმედების იმპულსი. სწორედ ეს გადაადგმევინებს მას შემდეგ ნაბიჯს და ის გარბის. გურავნის გაქცევა თან გარბის გავხსენოთ, არა მარტო, არამედ ის იპარავს კატუნიასავით, კარგი შედარება აქვს, არა, მოყვანილი როგორ ეპარება აი ამ უბელო ცხენს, რომელსაც მოახტება და გარბის, გარბის ამ ადგილიდან, მას სურვილი აქვს, რომ კვლავ განიცადოს ის ჰარმონია, რაც აი დაღამებისას განიცადა. ეს გაქცევა არ არის უბრალოდ თავის დაღწევა. ეს არის ერთგვარი გასვლა, რათა შემდეგ უფრო აქტიური ცხოველი ძალი დაბრუნდეს უკან მისიის შესასრულებლად. ამ ეპიზოდში ცხენი ლამის მითოლოგიზირებული არსებაა მკითხველისთვის. უკაცრავად. არა მარტო ცხოვრების წესსა თუ ბიოგრაფიულ დეტალებში, ამ ეპიზოდშიც შეიძლება ამოიცნოს მკითხველმა მსგავსება ბარათაშვილის მერანსა და კავკასიონისა და ალაზნის ველის ჰორიზონტზე მოძრავ მხედარს შორის. ეს გასვლა თავის დაღწევა დისჰარმონიიდან ჰარმონიაში, ბუნებაში დაბრუნება და ამ ეპიზოდში კვლავ ჟღერდება ნაწარმოების ექსპოზიციაში გამოხატული სამყაროსთან თანხმობის იდეა. მთლიანად გათიშული გარემოსგან დგას გურამი და ამ სიჩუმეში არარეალურობისგან რამდენჯერმე გაძლიერებული ის მის მთლიანი დიდებული სიმფონია გაურკვეველი სურვილისა. სად დაიწყო? სად დამთავრდება? რა უნდა მოხდეს? ამ კონკრეტულ ეპიზოდში მკითხველს მხოლოდ გმირის გულისცემა ურღვევს იდილიასა და იდეალურ სიჩუმეს. აქ მოლოდინია, გაწელილი, მოლოდინი, მოულოდნელი გადაწყვეტილებით. აქ შემთხვევითი არ არის სიტყვა მუსიკის და სიმფონიის ხსენება. როგორც კრიტიკოსი ანდრო ბუაჩიძე აღნიშნავს, ამ მოთხრობის მუსიკალურ ლირიკულ ინტონაციას ის ფაქტორი განაპირობებს, რომ მიზანს, რომელსაც გურამი ქვეშეცნეულად ისახავს, მხოლოდ რაციოთი ვერ მიაღწევ. ირაციონალური ძალისხმევით უნდა მიწოდე. ირაციონალურის გამოხატვას კი სწორედ მუსიკალურ და ლირიკულ ჟღერადობასთან მიახლოებული ენა ესადაგებაო. მიუხედავად იმისა, რომ თავად ავტორმა,
მთელს ნაწარმოებში გუმბათზე ასვლის სცენა რაიმე განსაკუთრებული ხერხით არ გამოყო, არ გამიჟნა და ნებისმიერი მკითხველისთვის მაინც, ვისაც ბუნებრივად უჩნდება კითხვა ავტორის, ანუ გურამის, ამ შემთხვევაში გმირის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, სწორედ ეს ეპიზოდი უნდა იქცეს ერთგვარ ამოხსნად. ვიწრო ბილიკზე მიმავალი, მიმსრბოლი გმირი მხოლოდ თავის გადარჩენას არ ფიქრობს. მისი გული და გონება იმავე მსჯელობას ავითარებს, რამაც განაპირობა მისი რბოლა. იმათზე ილოცე დედა, მე თვითონ ავიტან თავს. აკუმიზესო სიხარულის მოწოლით, მხოლოდ ტუჩებით ამბობს გურამი. აქ ერთგვარად კონცენტრირდება არამარტო ძირს დარჩენილ ადამიანთა ყურადღება, არამედ სუნთქვა შეკრული მკითხველიც თვალყურს ადევნებს გუმბათის კარნიზზე წონის წონასწორობისათვის ხელგაშლილი მიდის გურამი. ის გაჩერდა და ქვევით ხალხისკენ დაიწყო ყურება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია პასაჟია, რადგან აქ კიდევ ერთხელ იმიჟნება გურამი და ის ხალხი, რომლებიც ალავერდის ეზოში დარჩნენ ქვევით. როგორც გვახსოვს მარინა ქაბოტონი მარინა რჩეულის შვილის მოგონებებში, ეს პასაჟი რეალობიდან აღებულია და ბუნებრივია განცდაც, რომელსაც ავტორი აქ გადმოგვცემს, ძალიან ხელშესახებია თითოეული მკითხველისთვის. ეს ადგილი სიმფონიის ბოლო, ყველაზე ხმამაღალი აკორდია. დაძაბულობა ზღვარს აჭარბებს, წაძრის გუმბათზე ხელგაშლილი გურამი წააგავს ჯვარცმულ ქრისტეს, რომელიც მიუხედავად ტკილბილისა გულში იკრავს დაცებულ ადამიანებს და გავიხსენოთ, რომ ის ყვირის და ადამიანები, რომლებიც ქვემოთ დარჩნენ, ერთი წუთით, რამდენიმე წამით, მაგრამ აი ეს შიში თუ ეს კეთილი შური გურამის მიმართ კრავს მათ და მათი ყურადღება მიმართულია გურამისკენ. აქ ყველა ერთი იდეით, ერთი კითხვით, ერთი ყურადღებით არის გაერთიანებული და ავტორიც სწორედ ამ წუთის ძიებით იყო დაკავებული, ხო? ამიტომ ხელგაშლილი გურამი აი წააგავსო ჯვარცმულ ქრისტეს, რომელიც მიუხედავად ტკივილისა გულში იკრავს დაცემულ ადამიანს. ეს ადგილი ძალიან გავს ერთგვარ გოლგოთას და ჯვარცმულ უფალს. თითქოს მთელი ნაწარმოები, აი რომელსაც კითხულობ და სიუჟეტი როგორც ვითარდება, თითქოს სწორედ აქ აკუმულირდა, ამ ეპიზოდში, აი აქ ახსრულდა, მესია ჩამოვიდა, ამბოხება ნაყოფი გამოიღო, მაგრამ საოცარი ამოუხსნელი რამ ხდება მკითხველისთვის და ალბათ თავად ავტორისთვისაც. მოულოდნელად იცვლება გარემოება. მოულოდნელად იცვლება არამარტო გარემოება, არამედ იცვლება გმირი და იცვლება მისი მიზანი. იმავე წუთში, იმ დროს, როდესაც მკითხველისთვის ალბათ ყველაზე ნაცნობია, ყველაზე ახლობელია ის კათარზისი, ის ამაღლება, ის სულიერი წვდომა, რომელსაც განიცდის ავტორი, იმავე წუთში, ამ მისი მთელი მოქმედების უმაღლეს წერტილზე, სადღაც გაქრა უსაზღურო ვნებად ქცეული სურვილი,
ზედმეტი გრძნობისაგან დაცლილ აზროვნებას დაუბრუნდა მოულოდნელი სიცხადე და რაღაც განუსაზღვრელად ახლობელი წონიანი ჩაიყარა მის გულში. არის ეს მოულოდნელი გადახვევა? არის ეს დანებება? არის ეს იდეური ცვლილება? რა ხრიკია ავტორის მხრიდან ეს? რამ გააქრო მისი სურვილი? რამ შეუცვალა მას მიზანი? ამ ეპიზოდს კრიტიკოსები სრულიად შეგნებულად ადარებენ გზავნის წერილებს, რომელმაც ფუნდამენტურად შეცვალა ქართველი ადამიანის ცნობიერება, როდესაც გზავნის წერილებში ილია მოხევლეთღუნიას ათქმევინა სიტყვები: ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყუდნოდეს. და გავიხსენოთ, რომ როდესაც ამ სიტყვებს ვიმეორებთ, როდესაც ჩვენ ამ სიტყვებს ვკითხულობთ, იქ მოხევე პირად თავისუფლებაზე არ ლაპარაკობს. იქ მოხევე ერის არჩევანზე, ეროვნულ თავისუფლებაზე ლაპარაკობს. ეს თავისუფლება აქტიურდება და ეს ქმედება საკუთარი თავის გადასარჩენად. ეს მოწოდება და არა უბრალოდ მოლოდინი. თელი ამ ხედვის უზარმაზარ სივრცეში არ არის არც ერთი გოჯი, რომელსაც არ სწყალობდეს შემოქმედის დალოცვა. არ არის არც ერთი წერტილი, სადაც ადამიანს ისტორიის სიღრმიდან დღემდე მადლობა არ გადაეხადოს მისთვის და არ შეექმნას თავისი შრომით მატერიალურად თუ სულიერად ძლიერი და ღირსეული რამ. აი სად შეიკრა ის კომპოზიცია, რომელიც ჩვენ ექსპოზიციის შემდეგ ალავერდობის აღწერისას ვახსენეთ, როდესაც თქვით, რომ მშრომელი გლეხი ხობა გათენებამდე ტოვებს ალავერდობის მიდამოებს. აი სწორედ აქ შეიკრა ეს კომპოზიციური მთლიანობა. გმირი არა მხოლოდ აფხიზლებს ხალხს, მართალია თუნდაც ეს წამიერი იყოს, არამედ თავად თავისუფლდება ეჭვისა და ემოციისაგან და მის ადგილს იკავებს აზრის სიცხადე. ჯერ ეს ერთი, ამ შემთხვევაში მისთვის ყველაფერი უფრო გაცილებით ხელშესახები და გასაბგები ხდება და მეორეც გურამმა ამ საქციელით კი არაფერი დათმო, არამედ პირიქით ზნეობრივი სიმაღლე მოიპოვა. სწორედ ეს ათქმევინებს მას შემდეგ სიტყვებს, რომ ვნების სიმძაფრე შენებაშია და არა აშენებული ტკბობაში. იკვრება კიდევ ერთხელ მეორე კომპოზიცია ნაწარმოების დასაწყისში ხსენებულ შრომის პატივისმცემელ გლეხებთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში ავტორის მიერ ისტორიის განჭრედა ემსახურება საკუთარი თავის, როგორც ისტორიული არსების წარმოჩენასა და თვით შემეცნებას. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ალავერდობაზე, არ უნდა დავივიწყოთ, რომ ეს არის, უდი ასე ვთქვათ, ალბათ თავად ავტორისთვისაც საკულტო ნაწარმოები, რადგან გურამ ჩეულიშვილი აი ამ 1959 წელს დამთავრებული იყო ერთ ციკლად დახმული და ერთი სათაურის ქვეშ გაერთიანებული სამი მოთხრობა შესავლით ჩემი პირველი ლიტერატურული შეხედულებებიო. ამ სამ ნაწარმოებს ავტორი ამ სამ ნაწარმოებს მოათავსებს ერთად, ეს გახლავთ ირინა და მე,
ალავერდობა და დღიური. აი ახლა მე მინდა რომ წავიკითხოთ კიდევ ერთი მოგონება ქალბატონი მარინასი, სწორედ აი ამ სამ ნაწარმოებთან ერთად დაკავშირებით. 1959 წლის 28 სექტემბერს განთიადისას გურამმა დაწერა ალავერდობა ცალხაზიანი რვეულის ფურცლებზე. ჯიმის დედა დეიდა ნინო რჩეულიშვილი სკოლის მასწავლებელი იყო და ალბათ რვეულის ფურცლები მას გამოართვეს, არის მეგობრების და უბრალოდ ოჯახის ახლობლების ოჯახში დარჩა გურამი, როდესაც ეს ნაწარმოები დაიწერა და სწორედ იქ იქნება ეს ნაწარმოები. თბილისში ჩამოსვლისთანავე ეს თელავში მოხდა ეს ამბავი. თბილისში ჩამოსვლისთანავე თელავიდან ჯერ კიდევ ლოგინში მყოფ მამას და დედას წაუკითხა პირველად. მახსოვს ერთ დილის თაბახის ფურცლებით ხელში, როგორ გამოვიდა გურამი ჩვენი მშობლების საძინებლიდან, იქვე შუშაბათში ჩამოჯდა სკამზე და თქვა: ახლა ვიცი, რასაც გავაკეთებ. მესამე მოთხრობად ავირებ ჩებს რომელიმე დღიურს. უკვე ვიცი რომელსაც. და მართლაც 1958 წლის შემოდგომის ერთ-ერთი დღიური მალე გარდაიქმნა მესამე მოთხრობად, რომელსაც ასევე ეწოდა დღიური. გურამი უჩვეულოდ დამშვიდებული ჩანდა, რაღაც სიმყარე იგრძნობოდა მასში, დიალოგის სურვილი, ის თითქოს აღარ იყო გაუცხოებული ალავერდობის წაკითხვის შემდეგ. გაუცხოების გრძნობა გურამის მიმართ გამიჩნდა უკვე მე. თავარ გმირში ვეღარ ვცნობდი ჩემს ძმას, მიუხედავად იმისა, რომ როგორც მალე გაირკვა, სიუჟეტი აღებული იყო ცხოვრებიდან და ისედაც არაფრი გასაკვირი უნდა ყოფილიყო ჩემთვის ამ მოთხრობის გმირის გურამის ხიფათიანი თავგადასავალი. დედამ და მამამ უკრიტიკოდ მიიღეს ალავერდობა, დედა გახარებული იყო. კიდევ კარგი, მიშა გურამი თან წაიყვანე, აი რა კარგი მოთხრობა დაწერაო, ამბობდა ის. და ალავერდობის ჩანაწერებიდან, ხელნაწერებიდან, რომელიც მთელ კონცეფციას, ასე ვთქვათ, ალავერდობის თვალსაზრისით ხსნის. ამ ნაწარმოების მისია ის არის, რომ საზოგადოებას უთხრას, რომ მესიანიზმი სგან უნდა გათავისუფლდეს, ისე როგორც კიდევ ერთხელ ვმეორებ, ეს იქნება ნათქვამი ილია ჭავჭავაძის მგზავრის წერილებში, რომ ქმედება ერის თვითარჩევანი არის უმნიშვნელოვანი ნესი და აი ეს ჩანაწერები, ალავერდობის ჩანაწერები ამ პათოს და ამ მიზანს ავტორისას, სულად ახალგაზრდა ადამიანისას ძალიან კარგად ხსნის. კიდევ ერთხელ ვმეორებ, ის არის ნაწილი ერისა, მაგრამ ამავდროულად ერის მთლიანობას საოცრად ატარებს საკუთარ თავში. არ არსებობს ერთიანობა გარეგნული რიცხვით და მეორე შინაგანი ერთიანობის პრობლემა. ეს სიტყვები ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, თვითონ ალავერდობაც დღევანდელი თვალსაზრისით, დღევანდელი რაკუსით, გნებავთ, ეს იქნება რელიგიური დღესასწაულის აღნიშვნა, გნებავთ ტრადიციების დამახინჯება და არასწორი ინტერპრეტაცია და მათი მორგება ყოველდღიურ ცხოვრებაზე, გნებავთ აი ამ ნაწილისა და მთელის მიმართება და ერის თვითარჩევანი დღემდე აქტუალურია და მეტიც შეიძლება ყველაზე მეტად ესადაგებოდეს ჩვენს ყოველდღიურ ყოფას კიდეც. ეს არის ნაწარმოები, რომელიც ჩვენგან დღესაც ითხოვს პასუხებს. ეს გახლავთ ყველაფერი ის, რაც მინდოდა გვესაუბრა გურამ რჩეულიშვილის ამ შესანიშნავი ნაწარმოების შესახებ. კიდევ ერთხელ გისურვებ წარმატებებს ეროვნულ გამოცდებში, პირად ცხოვრებაში და გისურვებ
მთლიანობის განცდა საკუთარი თავის და ერის სასარგებლოდ. Მადლობთ ყურადღებისთვის.